თბილისის რეფერალურ ჰოსპიტალში ორი ახალგაზრდა მამაკაცი მკურნალობს. ისინი გულმკერდის არეში არიან დაჭრილების შემთხვევა გუშინ ღამით მოხდა. ჩვენი კორესპონდენტი ირაკლი მამალაძე არკვევს მომხდარის დეტალებს და ის პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ირაკლი, იყო თუ არა ეს ყაჩაღური თავდასხმა, რა ინფორმაცია გახდა შენთვის ცნობილი? თბილისის რეფერალურ ჰოსპიტალში ორი დაჭრილი გუშინ გვიან ღამით შემოიყვანეს. ინციდენტი ვაკეთილის რაიონში მოხდა. ახლობლები და ნათესავები ვერ ასახელებენ მიზეზს თუ რა მიზეზით მოხდა ამ ორი პიროვნების დაჭრა. ჩვენ ინფორმაცია რაც მოვიძიეთ ამ ეტაპისთვის ეს არის რომ ზურაბ აციაური 26 წლის და მამუკა ნაჭყებია 24 წლის გულმკერდის არეში არიან დაჭრილები. ამასთან დაკავშირებით რა ინფორმაციაც ფლობენ ახლობლები შეგიძლიათ კომენტარებში მოისმინოთ. რა მოხდა თუ იცი? სამდილას გამიქნა. ანუ სად მუშაობდნენ, ანუ ხამის პირველ საათზე სადებდნენ? არ ვიცი, არა მე სამსახურიდან მოვედი, ეხლა ჩამოვედი. ვინ დაჭრა ან თუ მიგის? ეგ რო ვიცოდი ხო არ ვიცი. მუშაობდნენ სადმე? არა. აბა გასამართ სადგურზე მოხდაო? არ ვიცი. გამოსული იყო სახლიდან და სად რა მოხდა არ ვიცი არაფერი. ჩხუბის დროს დაჭრა. არ ვიცი არაფერი და ამერიკის ღამიდან მითხრეს რომ დაჭრილია და საავადმყოფოში და მოვიდა არ ვიცი. ჩვენ დაჭრილების მკურნალექიმსაც ვესაუბრეთ. გოგი ხუთიშვილი აცხადებს რომ დაჭრილები გუშინ ღამის პირველ საათზე შემოიყვანეს საავადმყოფოში. მათი მდგომარეობა ამ ეტაპისთვის სტაბილურია და მიმდინარეობს მათი გამოკვლევა და ასე ვთქვათ მათზე დაკვირვება. დაწყებული იქნა ავადმყოფების გამოკვლევა, გაუკეთეთ გულმკერდის რენტგენოგრაფია ორივეს, გულმკერდის ეხოსკოპია, დადგინდა რომ ერთ-ერთი ავადმყოფის ჭრილობა შემავალი გულმკერდის ღრუში არ იყო, გაიკერა ჭრილობები და ეს ავადმყოფი თავს კარგად ძლებს. მეორე ავადმყოფი, რომელიც აგრევე იქნა გამოკვლეული, დადგინდა რომ ჭრილობა შემავალია გულმკერდის ღრუში, გაუკეთა გულმკერდის ღრუს დრენირება, ამჟამად ავადმყოფი თავს კარგად ძლებს. ამ ეტაპისთვის ინფორმაციას არ ავრცელებს შინაგან საქმეთა სამინისტრო დაჭრილებთან დაკავშირებით. ნინო, როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს დაჭრილების დაკითხვა თბილისის რეფერალურ ჰოსპიტალში. მადლობა, ეს იყო ირაკლი მამალაძე.